Cheni Stumari დღეს პარლამენტის ვიცე-სპიკერი კახა კუჭავა დაგველოდეთ მე მას შევერთდები. საღამშვიდობის. Როგორ გიკითხოთ? ხო კარგად. კახა თქვენთანაც დაახლოებით იგივე თქვათ კითხვით მინდა დავიწყო საუბარი, თუმცა ცხადია, ამ შემთხვევაში უკვე ერთი კონკრეტული პარტიის პერსპექტივიდან ქართულ ოცნებას გულისხმობ. რა მიიღო ქართულმა ოცნებამ იმ ცვლილებებით, რომელიც გუშინ დადგა, რომელიც გუშინ ასე განხორციელდა კონსტიტუციაში, ასე ვთქვათ. მე ვერც მოგესალმებით, მადლობა მოწვევისთვის. ამ კითხვას ესე პირდაპირ არ გავცემდი პასუხს როგორც დამისვით, მე არ ვიტყოდი ქართულმა ოცნებამ რა მიიღო. ჩვენ შეიძლება ძალიან დიდ წარმატებად ჩაგვითვალოს ის რომ ჩვენი ძალისხმევით მოხდა ამის მიღება, მაგრამ რეალურად ვინც მიიღო ეს არის ქართული ხალხი. 25 წელი გავიდა მას შემდეგ რაც რა მიიღო ქართულმა ხალხმა. ქართულმა ხალხმა მიიღო ის, რასაც ძალიან დიდი ხანი ვითხოვდით, უფრო პროპორციული არჩევნები. Ჩვენ ძალიან კარგად გვახსოვს ისტორია, თავიდან 150-ზე იყო, ნაციონალური მოძრაობის მმართველობის დროს მოხდა ამის კიდევ უფრო გაზრდა შემცირება პროპორციულის და გაზრდა მაჟორიტარული დეპუტატების სეგმენტის და ამის შემდეგ იყო ძალიან ბევრი მცდელობა, თუმცა ფიასკოთი 2012 წლის მოწვევის პარლამენტში ჰქონდა ამის შანსი, მაგრამ მაშინ ოპოზიციამ არ დაუჭირა მხარი, იყო საკმაოდ დიდი ნებათავობა, აზრთა სხვადასხვაობა, იყო შემდეგ უკვე 2016 წლის მოწვევის პარლამენტის მუშაობის დროს განვითარებული მოვლენები, სადაც ასევე არ დაუჭირეს მხარი, რომ 2020-ში ყოფილიყო, თუმცა ჩვენ შევძელით მაშინ და 2024-ის არჩევნებისთვის მოვახერხეთ საკონსტიტუციო მიღება. ბოლო დროინდელმა მოვლენებმა, რომელიც ყველაზე მნიშვნელოვანი არის ის, რომ იყო საერთო საყოველთაო კონსენსუსი, ხო, ყველა პარტია მონაწილეობდა და ნამდვილად ყველა უჭერდა მხარს, რომ მაქსიმალურად მიახლოებული ყოფილიყო პროპორციულთან, ისე ვთქვათ, გარდამავალიც შეგვიძლია დავარქვათ 120-ზე. და ფაქტიურად ის კომპონენტიც, რომელიც ნულოვან ბარიერს გულისხმობს, უზრუნველყოფდა მრავალპარტიულობას მომდენო პარლამენტში. ამიტომ ეს არის მიღწევა, რომელზეც არა მხოლოდ ჩვენ საუბრობთ, არამედ საუბრობს საერთაშორისო საზოგადოება, ჩვენი პარტნიორი ქვეყნები, საერთაშორისო ორგანიზაციები, რომლებიც თვლიან, რომ ეს არის ზუსტად საქართველოს გამარჯვება, ქართული ხალხის გამარჯვება. ერთადერთი იზღად დარჩა, რომ დაჩქარებული წესით იცით რიგარეს შესხლომებზე მივიღებთ იმ რეკომენდაციების ნაწილს, რომელიც უთოოდირისგან არის მოწოდებული და მათთან ერთად შემუშავებული და ფაქტიურად ჩვენ ჩავთვლით რომ ყველა ოდეულობა შევასრულეთ. რეალურად რა მიიღო ქართულმა ხალხმა, ამას ალბათ საბოლოო ჯამში მაინც 4 წელიწად შევაფასებთ, რომელი 4 წელიწად ეს პარლამენტი იმოღვაწეებს, რომელიც ახლა ამ წესით აირჩევა 2020 წელს. იმის მიხედვით თუ ვინ შევა პარლამენტში და როგორ შედეგს დადებს, ამ მიღწევის დაკნინება ნამდვილად არ იქნება ჩემი აზრით სწორი, რადგან ეს იყო ძალიან დიდი ხნის მიღწევა, ეს არის გამარჯვება, რომელიც ნამდვილად ყველა იმ ადამიანის დამსახურება, ვინც მთელი თავისი ენერგია, რესურსი ჩადო ყველამ თავის მხრივ და მივაღწიეთ იმ შედეგს, რომელიც იყო ვიტყოდი დიდი ხნის სურვილი. უბრალოდ მე გულისხმობ იმას, რომ რეალურად არ შეიძლება ბენეფიტად ჩაითვალოს, საზოგადოებისთვის ბენეფიტად ჩაითვალოს ის, რაც მას მართლა ხელშესახებ სარგებელს არ მისცემს საბოლოო ჯამში, ხომ? ანუ პლურალიზმა უნდა მისცეს. ხელშესახები არის ის, რომ იქნება პლურალიზმი, იქნება ის, რაც დიდი ხნის მოთხოვნა იყო, რომ მაქსიმალურად მიახლოებული ყოფილიყავით პროპორციულად 24 სრულად პროპორციული იქნება ის თუ როგორ იმუშავებს პარლამენტი. ხა ჩვენ ძალიან კარგად გვახსოვს მაჟორიტარების არგუმენტები, ხო? ისინი თვლიან, რომ საერთო მთლიანად მაჟორიტარული შეიძლება ჯობდეს ქვეყნისთვის, როგორც არის ინგლისში ან ამერიკაში. ამიტომ ეს სადაო საკითხია, ვინ რომელი პარლამენტი როგორ იმუშავებს, უფრო დამოკიდებულია იმაზე, თუ პარტიები როგორ დეპუტატებს გულისხმობს ამ შემთხვევაში, როგორ იქნება მათ შორის ოპოზიციაც რამდენად კონსტრუქციული იქნება ოპოზიცია და პოზიცია შორის თანამშრომლობა და ასე შემდეგ. სწორედ მაგას გულისხმობ ამ შემთხვევაში მაჟორიტარულის და პროპორციულის შეპირისპირება არ მინდა. ამ შემთხვევაში იმის მინდა, რომ პროპორციული მუშაობისთვის აუცილებელი კომპონენტი პარტიული სისტემის გამართულობა არის ჩვენთან, ასე ვთქვათ, დეფიციტია. ეს მიქნის პრობლემას უფრო პროპორციულთან მიმართებით. ცირა, ალბათ რაღაც ეტაპებზე ყველაფერი უნდა გავიაროთ. ეს ნამდვილად დააჩქარებს იმ პროცესს, რომ პარტიების სტრუქტურულად ჩამოყალიბებულმა ფუნქციონირებამ კლასიკური პოლიტიკური პარტიის როლი, რაც არის თავისი მოწყობით, იდეოლოგიით, დაკომპლექტებით და გზის გავლით, რომ მიაღწიო წარმატებას, ალბათ ამას ნელ-ნელა მოგვიტანს ის პრაქტიკა, რომელსაც საფუძველი ჩაუყაროს ამ ცვლილებებმა. იმედია ყოველ შემთხვევაში, მაგრამ მოდით მაინც დაუბრუნდები პირველ კითხვას, იმიტომ რომ პოლიტიკური აქტორები პოლიტიკურ პროცესში ასე ვთქვათ, საკუთარი სარგებლის ნახვის გარეშე არ შედიან, ხო? ეს და ქართული ოცნებისთვის კონკრეტულად ამ პოლიტიკური ჯგუფისთვის მთელი ამ პროცესიდან სარგებელი რა დადგა, იმიტომ რომ საკმაოდ რთული პროცესი გავიარეთ ამ 1 წლის განმავლობაში, ხო, იმიტომ რომ იყო 20 ივნისი, იყო ჩავარდნილი საკონსტიტუციო ცვლილება ასე ვთქვათ და საბოლოო ჯამში აი დღეს უკვე მივიღეთ გარკვეული კონსენსუსის თუ რაღაცა გარკვეული შეთანხმების შედეგად ის კონსტიტუცია, რომელიც კონსტიტუციაც იმუშავებს პრინციპში ერთი მოწვევის პარლამენტისთვის, ასე რომ ვთქვათ, ხო? ეს კონკრეტული ცვლილება. კი ბატონო. საბოლოო ჯამში სარგებელი ქართული ოცნებისთვის, იმიტომ რომ ამ შემთხვევაში არ გეკითხებით თქვენი ოპონენტებისთვის რა სარგებელი გადადგა, ეს მათი საქმეა. თქვენ როგორ უყურებთ ამ ოპონენტების სარგებელზე საერთოდ არ საუბრობ, აქ საუბრობ კიდევ ერთხელ რაღაც აუცი ხაზი, ხო, ის მიღწევა, რომელიც ალბათ ჩემი აზრით დამასწრული 16 წელი ეს იმით ვახსენე რომ არ გთხოვთ ანალიტიკურ ანალიზს ასე ვთქვათ რომ რა მიიღეს პოლიტიკურმა აქტორებმა გავცე ხო პასუხი რასაც რა არის ქართული ოცნებისთვის ჩვენ ამ პროცესში რეალურად რაც ვანახეთ მივხვდით იმისა რომ 14 ნოემბერს ჩვენ ვერ მოვახერხეთ საკმარისი ხმების მობილიზება ასე ვთქვათ არ ჩამოვყარეთ ფარხმალი და გავაგრძელეთ მუშაობა ჩვენ ძალიან კარგად გვახსოვს ის კრიტიკაც და ხშირ შემთხვევაში ვამბობდით კიდეც რომ არ უნდა გვიკვირდეს ეს კრიტიკა რადგან ყველა ელოდა რომ ეს ცვლილებები განხორციელდებოდა და ვერ განხორციელდა, თუმცა ზუსტად ამის შემდეგ მოვახდინეთ ჩვენ სრული მობილიზაცია, გუნდი შეიკრა, იყო შიდა კონსულტაციები, საკმაოდ საინტერესო მსჯელობები, რომლის მიხედვითაც ჩვენ ერთ ხმად გავედით და ერთწლოვნება ვაჩვენეთ, არა მხოლოდ რომ ამარტის შეთანხმებასთან დაკავშირებით, არამედ უკვე შეგვიძლია როგორც დამდგარი ფაქტი თქვა, სამი მოსმენით მიღებული საკონსტიტუციო ცვლილებები და ყველა ძალიან კარგად ხვდება, რომ არა ქართული ოცნების ნება იმ დეპუტატებთან ერთად, ვინც ასევე დაგვიდნენ გვერდში, რადგან მხოლოდ ჩვენი ხმები საკმარისი არ იქნებოდა და ეს ცვლილებები ვერ განხორციელდებოდა. სამწუხაროდ ის პოლიტიკური ძალა, ერთია თუ ორნი არიან, რომელიც ძალიან პროევროპელობას, პრინციპულობას ცდილობენ აჩვენონ ხალხს ყველაზე მნიშვნელოვან მომენტში და მართლაც არა ერთმა პოლიტიკოსმა საზღვრებს გარეთ ახსენა რომ ეს იყო ისტორიული მომენტი საქართველოს აი ესეთ დღეს ვერ გამოიჩინეს საკმარისი სიძლიერე და თავის სიტყვის შესრულების ხელმოწერილი შეთანხმების შესრულების უნარი რომ მათ შემოსულიყო კენჭი ეყარათ და მხარი დაეჭირათ საკონსტიტუციოებისთვის. ამიტომ ერთადერთი რაც ჩვენ მივიღეთ ეს არის კიდევ ერთხელ დავანახეთ ხალხს თუ რამდენად გუნდურები ვართ, რამდენად ჩვენ შეგვიძლია საბოლოოდ შევასრულოთ ის სიტყვა და დანაპირები რომელიც ჩვენ თქვით და ეს არის კონკრეტული შედეგი რომელიც დღეს უკვე სახეზეა. კი ბატონო, ამასთან ერთად შეგვიძლია ვისაუბროთ იმაზე რომ შენარჩუნებული მაჟორიტარები 30 ადგილი ასე ვთქვათ კლავაც შეიძლება ჩაითვალოს გარკვეულ რესურსად უმრავლესობის მოპოვებისთვის მართველი გუნდის სასარგებლოდ. ხო, მოდით ესე ვთქვათ, ხა ძალიან მარტივი არის ხო თავის ძროზე რატომაც ჩავარდა ეს ის იყო რომ მაჟორიტარების თითქმის ყველა უდიდესი ნაწილი წინააღმდეგი იყო რომ მაჟორიტარული სისტემა გაუქმებულიყო ისინი მაჟორიტარები არიან, ისინი თვლიან და რამდენიმე მათგანი წლების განმავლობაში ამბობდა, რომ ისინი მხარს არ დაუჭერდნენ მსგავს სისტემას. ეს არის იმ მოლაპარაკების შეთანხმების ნაწილი, მე ჩემი ნება რო ყოფილიყო, მე მთლიანად 150 პროპორციულზე გადავიდოდი, მაგრამ ზუსტად ეს არის ის ძალისხმევა, რომელიც ჩვენ ჩავდეთ ამ პერიოდში, რომ შეთანხმება მოხდარიყო თუნდაც პარტიის შიგნით, იქნებოდა თავიდან 150-ზე იყო საუბარი, გახსოვთ პროცესი როგორ მიდოდა მოლაპარაკების 100-40-ზე და საბოლოო ჯამში შევთანხმდით 120-ზე, ამიტომ ისინი თვლიან, რომ მათ თავის შედეგს მიაღწიეს, ის მთავარი მიზეზი, რის გამოც მათ 2019 წლის 14 ნოემბერს არ დაუჭირეს მხარი, ამიტომ ნაწილობრივ მათი მოთხოვნას დაკმაყოფილებული იქნა, თუმცა მე ვთვლი რომ ეს დიდი გამარჯვება, რადგან პირველ რიგში ეს იყო მთლიანობაში შეთანხმება ყველა პოლიტიკურ ძალას შორის და ის ნება რომელიც ხალხს ჰქონდა და რაც ყველაზე მთავარი არის, აშკარად არის რომ პროპორციულთან გაცილებით მიახლოებულია ვიდრე იყო ეს. კი ბატონო, ანუ შეგვიძლია ვთქვათ რომ ქართულ ოცნებას აქვს ის პოზიციები დღეს მოსახლეობის მხარდაჭერის თვალსაზრისით, რომ 30 მაჟორიტარული ოლქის შენარჩუნება არ ესაჭიროებოდა იმისთვის, რომ უმრავლესობა მოიპოვოს. ჩვენ ძალიან კარგი ჩანაწერი გავაკეთეთ კონსტიტუციაში, რადგანაც ერთ-ერთ საფრთხეს წარმოადგენდა, რომ მაჟორიტარების ხარჯზე არ დაგვეკომპლექტებია ჩვენ ან ვინმეს. მე გადავარდა ეს მოსაზრება რომ აი 30 ადამიანის ხარჯზე დავაკომპლექტებდით ჩვენ უმრავლესობას ძალიან კარგი ჩანაწერი გაკეთდა და ეს რეალურად გამოსავალი იქნა რომელსაც თქვენ ჩამკეტი ანუ თუ 40%-ზე ზემოთ არ მოხდება ხმების პარტიული სიით ესე იგი ხმების მიღება მაშინ უმრავლესობის ჩამოყალიბების უფლება არ ექნება რაც იმას ნიშნავს რომ კიდევ ერთხელ ვაჩვენეთ ჩვენ ამით ეს ნება ძალიან მარტივად დასანახი არის რომ ჩვენი თვითსწრაფვა არ არის აუცილებლად უმრავლესობა საუბარი არის სტაბილურ განვითარებაზე რომ საშუალება მოგვეცეს არ ჩავარდეთ ჩვენ ისეთ დღეში და ჩვენ ვერ მივცემ ჩვენ თავს საშუალებას რომელიც როგორც შეიძლება რამდენიმე ევროპულმა ქვეყანამ იცის რომ თვეების განმავლობაში მთავრობა ვერ ჩამოაყალიბონ და იყოს გაუგებრობა ამ კუთხით რაც რა თქმა უნდა დესტაბილიზაციის საშუალებას იძლევა და ჩვენს ჩრდილოეთ მეზობელს მიცემს კიდევ უფრო დიდ საფუძველს რომ ესე იგი მაქსიმალურად არეულობას შეუწყოს თქვა ხელი ქვეყანაში ამიტომ ეს არის ის ზუსტად ის ჩანაწერი რომელიც გამორიცხავს თუნდაც 70 მაჟორიტარის ამ კუთხით გამოყენებას ამიტომ მაჟორიტარებში ვინ გამოიმარჯვებს და ვიწუხ ძალიან კარგად ხედავთ ყველა ამბობს ფაქტიურად თავის თავზე რომ ჩვენ ვიმარჯვებთო მაგრამ რეალურ შედეგს ჩვენ ძალიან კარგად ნახავთ და ჩვენ გამარჯვების არა თუ გვაქვს დარწმუნებული ვართ მათ შორის ჩემი აზრით 40% არის ის ქვედა ბარიერი რომელიც იქნება ახსნები გაცილებით მეტს ავიღებთ მათ შორის ანუ ქართული ოცნება იქნება მომავალ პარლამენტში მართველი გუნდი კი კარგით, მაშინ მოდი ერთ კითხვას დავუბრუნდები გარკვეული თვალსაზრისით, როდესაც ვისაუბრეთ პლურალიზმზე და პარტიათა რეპრეზენტაბელურობაზე პოლიტიკურ პროცესში. ამ ცვლილებებით გვაქვს 1%-იანი ბარიერი. რაც აძლევს საკმაოდ დიდ შანსს თუ არა, საკმაოდ გარკვეული რაოდენობის პარტიებს აძლევს დიდ შანსს მოხვდნენ პარლამენტში. და იქ იყვნენ რაღაც გამოიყენონ ეს პლატფორმა გარკვეული სარგებლის მისაღებად საკუთარი პარტიის განვითარებისთვის თუ ეს იქნება რაღაც თქვა იმ სოციუმის წარმოსადგენად რომელსაც პირობითად შეიძლება მათ წარმოადგინონ. მაგრამ მეორეს მხრივ თუ იქნება პარლამენტში ერთი კონკრეტული პოლიტიკური ჯგუფი რომელიც მიიღებს უმრავლესობას და პრინციპში კონსტიტუციის ცვლილების ამოცანა აღარ დგას, ანუ საკონსტიტუციო უმრავლესობა არავის აღარ ესაჭიროება და მართვისთვის კი ჩვეულებრივი უმრავლესობა საკმარისია. ხოლო შემდეგ არჩევნებში გვაქვს 5%-იანი ბარიერი თუ სწორად მახსოვს. რამდენად იქნება ერთი მოწვევის პარლამენტი საკმარისი იმისთვის, რომ აი ეს ახალი შესული პარტიები იმ რეალობაში, სადაც უმრავლესობას არ ესაჭიროება, ვთქვათ, მცირე პარტიების მხარდაჭერა გარკვეული პროცესების თუ გარკვეული პოლიტიკების გასატარებლად, ამ პარტიებისთვის განვითარების საშუალება, იმიტომ რომ თუ ისინი ვერაფერს ვერ შეძლებენ წარუდგინონ და შეცვალონ საპარლამენტო ცხოვრების გამოყენებით საკუთარი იმ მოსახლეობისათვის, რომელსაც ისინი წარმოადგენენ, როგორ დააგროვებენ ისინი იმ ხელა რეპუტაციას, რომ მომავალ არჩევნებში 5%-იანი ბარიერი დაძლიონ, მაშინ როცა ეხლა 1%-იანი საკმარისი არის მათთვის. შეგახსენეთ, რომ ქართული ოცნება ფაქტობრივად რამდენად გრძელვადიანად დააკმაყოფილებს ეს ცვლილებები პლურალიზმის ამოცანას. აი ამას გითხულობ ეხლა აქედან გამომდინარე. იცით, მომავალში რა იქნება, ამას ალბათ დრო გვაჩვენებს. მე გულისხმობ სრულად პროპორციული თუ 15 წლის შემდეგ შეიძლება საერთოდ საკითხი დადგეს, რომ იქნება მთლიანად მაჟორიტარულზე გადავიდეთ. არა, ეს მესმის. თქვენს კითხვის არც რაც არის, ამდენად ეს ხელ შეუწყობს, ეს გარდამავალი ეტაპი, ესე ვთქვათ, რომ პარტიული უფრო ძლიერი პარტიები ჩამოყალიბდეს, ხო და მათ გამოიყენონ საპარლამენტო პლატფორმა ამისთვის. უკაცრავად, მოდი ესე ვიტყვი, უფრო ძლიერი პარტიები კი არა, რაღაც გარკვეული თვალსაზრისით ახალი პარტიები გაჩნდნენ პოლიტიკურ სპექტრში, იმიტომ რომ ის პოლიტიკურ დაპირისპირება, რომელსაც ჩვენ დღეს უყურებთ, ალბათ ყველას მოგბეზდა, ხო? აღარ გვინდა ეს რაღაცა ესეთი დიკოტომიაში ცხოვრება და ყველას გვინდა რომ გაიხსნას პოლიტიკური ველი, ხო? ამიტომაც მოხდა ეს ცვლილებები, რომ მაქსიმალურად რავალფეროვანი იყოს შემდეგი პარლამენტი. კიდევ ერთხელ ვამბობ, ანუ ქართული ოცნება 1 წლის შექმნილი იყო, როდესაც გამოიმარჯვა და უმრავლესობით მოვიდა. სხვა რესურსი. ეს რესურსი ყოველთვის გამოიყენება. რა თქმა უნდა, მაგრამ მაშინ ის იყო მოცემულობა, დღეს სხვა მოცემულობა, ანუ თუ სწორად აკეთებ ჭკვიანურად აკეთებ იმის საშუალება ყოველთვის გექნება რომ შენ მოკლევადიან მონაკვეთში მიაღწიო შედეგს. რამდენად ეს გრძელვადიანი არის ეს დამოკიდებული არის უკვე იმ ხედვებზე, იმ იდეოლოგიაზე, იმ პრინციპებზე, რომელიც გარშემოც შეიკრიბებიან გარკვეული ჯგუფი ადამიანების და თავიანთ ამ გაერთიანებას და არქმევენ პარტიას. პარტიები ევროპაში განსაკუთრებით ამერიკაში არის ხო ორპარტიული სისტემა, თორე ევროპაში ძალიან ბევრი ახალი პარტიაც არსებობს, რომელმაც საკმაოდ წარმატებასაც მიაღწია, ამიტომ ბევრი იშლება, ბევრი ერთიანდება, ამიტომ ეს საინტერესო პროცესი არის, პერიოდია, რომელიც ჩვენმა პარლამენტმა აუცილებლად უნდა გაიაროს. არ იქნება ადვილი, დარწმუნებული ვარ, იქნება ძალიან ბევრი პარტია, ძალიან ბევრი აზრი, მაგრამ აქ ყველაზე მნიშვნელოვანია ალბათ ყველა ამ ადამიანმა, ვინც შემდეგ პარლამენტში პარლამენტში მოხდება, პირველ რიგში ხალხს აჩვენოს, რომ მათ შეუძლიათ მუშაობა იყვნენ პარლამენტში, არა უბრალოდ საუბარი, არამედ რეალურად იმ ფუნქციების შესრულება, რომელსაც პარლამენტი უნდა ატარებდეს საპარლამენტო რესპუბლიკაში, როგორც საკანონმდებლო, ასევე ზედამხედველობის კუთხით. ამიტომ ეს ჩემი აზრით 4 წლის თავზე იქნება ძალიან კარგი სურათი, რომელიც მიცემს საშუალებას მოსახლეობას გააკეთოს უკვე სულსხვა არჩევანი 2024-ისთვის თუ ისინი შეიცვლიან თავიანთ ხედვებს. Მაინც მოგითხოთ ასეთი საკითხი. თითქოს ყოველ შემთხვევაში ჩდება შთაბეჭდილება, რომ ეს ცვლილებები დიდწილად, ძალიან საკმაოდ დიდი, ასე ვთქვათ, წილით არის უცხოელი პარტნიორების აქტიურობის და ჩართულობის შედეგი და არა ქართული პოლიტიკური სპექტრის მზაობის შედეგი, ასე ვთქვათ, ერთმანეთთან კონსენსუსი მიეღწია და ასე შემდეგ. რამდენად ასწია ის ყველაფერი? კი, მე ვთვლი, რომ მათი ჩართულობა იყო ალბათ ყველაზე მნიშვნელოვანი ფაქტორი, რადგან სურვილი მომხდარიყო ერთ მაგიდასთან არა მხოლოდ დასკვნომა, არამედ საუბარი საკმაოდ რთულად და წარმოდგულად მიიჩნეოდა იგივე იმ ნოემბრის მოვლენების შემდეგ, ამიტომ ის როლი, რომელიც თავის თავზე აიღეს და შეითავსეს, ესენი იყვნენ ამერიკის შეერთებული შტატების ელჩი, გერმანიის ელჩი, ევროკავშირის მუდმივი წარმომადგენელი საქართველოში და ევროსაბჭოს მუდმივი წარმომადგენელი საქართველოში, ძალიან მნიშვნელოვანი იყო მათი ჩართულობა და მათი ძალისხმევა. ჩვენ გვახსოვს მათი მოწოდებები მართლა შედეგი ვერ გამოიღო, საბოლოოდ რომ ოპოზიციას მაინც გადაედგა ეს ნაბიჯი მოსულიყო და ხმა მიეცა საკონსულტაციო ცვლილებებისთვის, მაგრამ მათი მოწოდებები ძალიან კარგად გვახსოვს, რაც კიდევ ერთხელ აძლევს საშუალებას ყველას დაინახოს, თუ რა მოხდა რეალურად იმ შეთანხმების დღეს, რეალურად რა პირობებზე მოხდა შეთანხმება. ერთ-ერთმა გერმანიის ელჩმა, ერთ-ერთმა ფასილიტატორმა ელჩმა საკმაოდ მძიმე კრიტიკაც კი დაიმსახურა და აბსოლუტურად დაუმსახურებელი, მაგრამ აი ეს არის საბოლოო ჯამში, რაც გვაძლევს საშუალებას შევაფასოთ მოვლენები და ზუსტად ეს კომპონენტი მნიშვნელოვანი იყო, რომ არც ერთ ხარეს და არც მეორეს არ დაუჯერო, რადგან შეიძლება მიიჩნია, რომ ერთის და მეორეს თავის მხრივ სუბიექტურები არიან, მაგრამ იყვნენ ფასილიტატორი ერთები, რომლებიც საბოლოო ჯამში არ მხოლოდ თავიანთი ერთობლივი განცხადებებით, არამედ ცალსალკე მოწოდებითაც პირდაპირ მოუწოდებდნენ, თან არ ამბობდნენ რომ ოპოზიციას, მაგრამ ყველა მხარეს მიიღოს მონაწილეობა კენჭის ხაზს, ჩვენ იქ ვიყავით, სამწუხაროდ ოპოზიცია იქ არის. გერმანიის ელჩი ახსენეთ და ის პროცესი, რომელიც ეს 2-3 დღეა მიმდინარეობს. ოპოზიციას რო ვამბობ, არასწორი არის, ოპოზიციის წარმომადგენლები იყვნენ და მიცეს ხმა არის ორი კონკრეტული პარტია, ნაციონალური მოძრაობა და ევროპული საქართველო. კი ბატონო, აი ამ საკითხთან დაკავშირებით თითქოს აი ეს ბოლო 2 დღის კომენტარები ქართული ოცნების მხრიდან, გარკვეული წარმომადგენლების მხრიდან თითქოს იყო რაღაც გარკვეული აღბრთოვანება იმით, რომ უცხოელ დიპლომატებსა და ოპონენტებს, ქართული ოცნების ოპონენტებს შორის რაღაც დაპირისპირება მოხდა, ხო? რამდენად სისტემური გონიათ შეიძლება ეს ყველაფერი იყოს და რამდენად შეიძლება აი ეს დაპირისპირება სულ უფრო გაღრმავდეს თქვენს ოპონენტებსა და დასავლელ პარტნიორებს შორის. თუ ასე გააგრძელებენ, არათუ გაღრმავდება, ალბათ უსკროლამდეც ჩავა. ჩვენ გახსოვთ, განსაკუთრებით კიდევ შეთანხმებამდე პერიოდს გავიხსენებ, იყო ჩვენს მიმართ საკმაოდ კრიტიკული განცხადებებიც. ხა შეურაცხყოფელი განცხადება ჩვენგან მეგონი არ ახსოვს არავის. ჩვენ გვითხოვთ, რომ რაღაც ნაწილში არ ვეთანხმებით, ალბათ სხვა რამეს გულისხმობდნენ და რა თქმა უნდა მათ დაველაპარაკებით და მათი ეს შენიშვნები ჩვენთვის საგულისხმო არის, მაგრამ შეურაცხყოფაზე გადასვლა მარტო ევროპელობაზე ხო არ არის საქმე, ზოგადად შენ საერთაშორისო პარტნიორთან, რომელიც ცდილობს დაეხმაროს შენს ქვეყნის შიგნით პოლიტიკური ძალიან პოლარიზაციის და დაძაბულობის განმუხტვას, პირველ რიგში ხაზს უსვამს, თუ რამდენად არაევროპელები არიან ისინი, ვინც იბრძოდნენ ევროპელობას. არ შეიძლება, რაც არ უნდა არ მოგწონდეს და სულაც რომ დავინახოთ, როგორ არის ის განცხადები, რომელიც მათ მოწონთ, მაშინ ძალიან კარგები არიან. როგორც კი და ეს მე მგონი ეს პირველად მოხდა, ესე ხმამაღლა თქვა, რომ აი არ იყო ეს შეთანხმების ნაწილი და რატო საუბრობთ ამაზე, იმდენად დიდი აგრესია გამოიწვია, იმიტომ თელი ის გეგმა რაც ჰქონდათ ფაქტურად წყალში ჩაიხადა. გეგმა რომ გაიმართლებინათ, რატომ არ აძლევენ ხმას კონსტიტუციას, მაქსიმალურად დაძაბულობისკენ მისულიყვნენ, მიზეზი ერთადერთი არის, მათ იციან, რომ ისინი არჩევნებს ვერ იგებენ არჩევნების გზით, მშვიდობიანი არჩევნების გზით, ამიტომ ალბათ მიზეზი სულ სხვა არის, თუ რას აპირებენ და არა ერთხელ მოგვისმენია კიდეც, ხო, უნდა დავამხოთ, უნდა იარაღი ხელში ავიღოთ და ძალიან სამწუხარო გამონათქვამები პოლიტიკოსებისაგან, რომელიც ფაქტურად მოუწოდებენ მოსახლეობას, რომ და მათი პარტნიორებს ხანდახან პირდაპირ არ ამბობენ, მათი ყოფილი პარტიის წევრები, სხვადასხვა მხარდამჭერები, რომ აი უნდა დავამხოთ. ეს სიტყვა ქართულმა ხალხმა დაივიწყა და გავიარეთ საკმარისადკინეული პერიოდები, რომ ჩვენ ისევ დამხობაზე, ისევ რევოლუციაზე აღარ ვიფიქროთ, მოვა არჩევნები, ხალხი გააკეთებს თავის არჩევანს და იქნება ისე, როგორც იქნება ეს ხალხის ნება და სურვილი. Გავიგე, თუმცა რეალურად ეს რიტორიკა პრინციპში, რომელიც მათ შორის რომელთაც ხასიათდებოდა საპრეზიდენტო არჩევნები გასულ წელს, 2018 წელს, თითქოს აი ახლა გერმანიის ელჩთან მომხდარი ინციდენტიდან გამომდინარე, თითქოს ყველაფერი ისევ წინ გვაქვს. Ის რაღაც ბრძოლის ველის რიტორიკა, რომელიც მეც მგონია რომ საკმაოდ დაძაბული არჩევნები. რამდენად სასარგებლო შეიძლება იყოს ეს ამორჩევლის პოზიციიდან. ამიტომ საუბრობ ამაზე ყველაფერზე, რა შეიძლება გააკეთოს და როგორ შეიძლება ამ ყველაფერს გამოუმკლავდეს მართველი გუნდები, რომ ძირითადად მისი პასუხისგებლობა საარჩევნო პროცესის სამართლიან გარემოში, ასე ვთქვათ, და მშვიდ გარემოში ჩატარება, მაგრამ აი ეს სიმშვიდე სერიოზული გამოწვევაა და მეტიც აქტიურობა არის სერიოზული გამოწვევა, როდესაც დაპირისპირება ამ ფორმატში გადადის, როდესაც დაპირისპირება აი ამ სამკვდრო სასიცოცხლო ბრძოლის ელფერს იღებს, ამ შემთხვევაში მოსახლეობას დიდი სურვილი არ უჩნდება ამ არჩევნებში მონაწილეობა მიიღოს. Იცით ჩვენმა ქვეყანამ ალბათ უნდა ისწავლოს, რომ დაპირისპირებაც არის, დაპირისპირებაც ყველაფერი, მაგრამ დავასრულებ ის თქმა მინდა, მთავარი არის, რომ არჩევნები დამთავრდება და შემდეგ ყველა გავაგრძელებთ ისევ ცხოვრებას, იქნება ის მოცემულობა და ის რეალობა, რასაც მივიღეთ არჩევნების შემდეგ, ძალიან მნიშვნელოვანია ღირსეულად გავიაროთ ეს ეტაპი. ამ კუთხით ჩვენი ხნაარათუმცაობა არის, ჩვენი ვალდებულებაა, როგორც მართველი პარტიის, რომ არჩევნები ჩატარდეს ძალიან თავისუფალ, დემოკრატიულ გარემოში, ძალიან დიდი ძალისხმევა იდება დღესაც კი ამაში არის საერთაშორისო პარტნიორები, ყველა ის ორგანიზაცია, ვინც ამ კუთხით მუშაობს, მათთან ერთად ჩართულობა, რომ მაქსიმალურად შეიქმნას ისეთი დაცული გარემო, რომ ყველანაირ სპეკულაციას თუ დაძაბულობას თუ ზედმეტ არ ვიცი, შეხლა შემოხლას და ასე შემდეგ ადგილი არ ექნება და გარემო განსაკუთრებით უბნებში, საარჩევნო უბნებში იქნება ისეთი, რომ მათ შორის დამკვირვებლებმაც იღებენ ამ ნაწილში მიიღებენ მონაწილეობას, რომ ვთქვათ, რომ ჩვენი არჩევნები შედგა მშვიდობიანად, დამოუკიდებლად და ეს არის ის მოცემულობა, რომელიც ხალხის არჩევანის შედეგად მივიღეთ. რა თქმა უნდა, შეეცდებიან დესტაბილიზაციას, შეეცდებიან პროვოკაციების მოწყობას, უნდა გვაუწყდება, რომ ერთ-ერთი მთავარი იარაღი დღეს ამ ამის გაკეთების ეს არის დეзинფორმაცია და ყალბი ინფორმაცია, რომელიც სამწუხაროდ უფრო და უფრო მატულობს, რაც არჩევნები ახლოვდება. ამასთან ბრძოლა ძალიან რთულია, მაგრამ შეუძლებელი ნამდვილად არ არის, არის ბევრი მექანიზმები, ეს პრობლემა არ დგას მხოლოდ საქართველოში და ეს პრობლემა საკმაოდ მწვავედ არის სხვა ქვეყნებშიც, დასავლეთის ქვეყნებში, როგორც ევროპა, ისე ამერიკა, ყველა ცდილობს ამას თავის მხრივ ებრძოლოს, არის ალბათ ერთ-ერთი საუკეთესო გამოსავალი მაქსიმალური გამჭვირვალობა და მაქსიმალურად ღიაობა ყველანაირი ინფორმაციის თუ სხვადასხვა საკითხების, რომელიც საზოგადოებრივ ინტერესს წარმოადგენს, რომელიც მიცემს ნაკლებ სპეკულაციის საშუალებას, ამიტომ მე ვთვლი, რომ ადვილი გზა არ იქნება, მაგრამ ღირსეულად გავივლით ამ გზას და ნამდვილად ჩავაბარებთ ამ გამოცდას კიდევ ერთხელ. კი ბატონო, მოდით იქიდან გამომდინარე, რომ საკონსტიტუციო ცვლილებების პროცესი გავიარეთ და კონსტიტუციაში ცვლილებები განხორციელდა, ახლა დარჩა გარკვეული თვალსაზრისით საარჩევნო კოდექსში ცვლილებების განხორციელება, თუმცა თითქოს აქაც გარკვეული მზაობა არსებობს, არსებობს პროექტი, არის შიგნით გარკვეული ცვლილებები. იყო ესეთი მოთხოვნა, მაგალითად პატრიოტთა ალიანსის მოთხოვნა იყო ადმინისტრაციული რესურსის კრიმინალიზაციასთან დაკავშირებით, არის იქ საკითხები, თქვათ, პარტიათა დაფინანსების ნაწილთან დაკავშირებით და ასე შემდეგ. საინტერესო პროცესია, ცხადია და ამაზე მნიშვნელოვანი იქნებოდა საუბარი, მაგრამ რადგან გარკვეული თვალსაზრისით საარჩევნო გარემოსთან და საარჩევნო სისტემასთან დაკავშირებით ცვლილებები მეტნაკლებად განხორციელდა ან განხორციელების პროცესშია, ამას ცოტა ხანი შევეშვები და ქართული ოცნება რას გვპირდება 4 წლის განმავლობაში ამ ნაწილზე, რომ თქო თქვენი სპეციფიური მიმართულებით უცხოეთთან ურთიერთობის კონტექსტზე რო ვისაუბროთ, ხო? რა არის ამოცანა მომავალი 4 წლის განმავლობაში, თუ უკვე შეგვიძლია ვისაუბროთ, იმიტომ რომ არჩევნები ძალიან მალეა, დღეიდან ესე რომ ვთქვათ, წესით ასე უნდა იყოს ოქტომბრის ბოლოს და რა არის ის ამოცანები, რომელსაც აი ამ 4 წლის განმავლობაში უნდა მივახციოთ? და რომლის მიღწევით საგარეო კურსში ცვლილებებს არ უნდა ველოდოთ, რადგან ეს ის გაცხადებული კურსია, რომელიც კონსტიტუციაშიც არის ჩანაწერი გაკეთებული და ხელისუფლება. რა თქმა უნდა, დავასრულებ. ესე იგი, ჩვენ ნამდვილად შეგვიძლია ვიამაყოთ იმ მიღწევებს, რაც ქართული ოცნების ხელისუფლების მმართველობის დროს იქნა მიღწეული ევროპასთან თუ ამერიკასთან ურთიერთობის კუთხით. ასოცირების ხელშეკრულება თავისუფალი და ყოვლის მოცული სავაჭრო ვაჭრობის ხელშეკრულება და რაც ყველაზე მთავარი იყო და ყველა ძალიან გაგვიხარდა უვიზო მიმოსვლა ევროპის ქვეყნებში. რა თქმა უნდა ჩვენ არ ვაპირებთ გავჩერდეთ მიღწეულზე. საგარეო კუთხით სანამ ყველა ამ კომპონენტს ვიტყვით ერთ-ერთი მთავარი სასაუბრო, ერთ-ერთი ყველაზე მთავარი და მნიშვნელოვანი საკითხი, რაზეც ჩვენ ყოველთვის ამახვილებთ ყურადღებას, ვცდილობთ ყველა პარტნიორი ყოველდღიურად ყავდეს ინფორმირებული და მაქსიმალურად მოვთხოვოთ მათ რეაგირება. ეს არის ჩვენი ოკუპირებული ტერიტორიები და იმ ადამიანების უფლებების დაცვა, რომელთა უფლებები ყოველდღურად ირღვევა ამ ტერიტორიაზე. განსაკუთრებით ეს ნათელი იყო კოვიდის დროსაც, როდესაც უბრალოდ ჯანმრთელობის ესე იგი პრობლემები როდესაც ჰქონდათ, სამედიცინო დახმარების მიღების საშუალებასაც კი არ აძლევდნენ, თუმცა ჩვენი ხსნა ყველაფერი გაკეთდა ბოლომდე და საკმაოდ მაღალი შეფასებები იქნა ამ კუთხითაც მიღებული. ამერიკასთან ურთიერთობა არ ყოფილა არასდროს ესეთი ძლიერი და ესეთ მაღალ დონეზე, როგორც გვაქვს დღეს. ამას არ ვამბობთ მხოლოდ ჩვენ, ამაზე ხმამაღლა საუბრობს ოფიციალური ვაშინგტონიც, ამერიკის საელჩო თავისი განცხადებებით. კიდევ უფრო გაღრმავება ამ ურთიერთობების არის ის გეგმის ნაწილი, რომელიც მომავალში უნდა გავაგრძელოთ ჩვენ, განსაკუთრებით თავდაცვის და თავდაცვის მიმართულებით მუშაობა და ჩვენ ყველამ კარგად ვიცით, რომ ძალიან ახლოს ვართ იმ რეალობასთან, როდესაც შეგვიძლია უფრო მეტი მოვიტხოვოთ ევროკავშირის წევრობის კუთხით და ნატოს წევრობის კუთხით. ეს არის ის ორი მთავარი პრიორიტეტი, რომელიც რჩება ამ კუთხით და დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენ გვექნება წინსვლა შემდეგი 4 წლის განმავლობაში. კი ბატონო, თუმცა ბოლო პერიოდში ჩვენ ვნახეთ საკმაოდ მნიშვნელოვანი კრიტიკა იმ პოლიტიკოსებისგან პრინციპში დასავლეთში, რომელთაც ეხება საქართველოსთან კომუნიკაცია, ხო? ეს კრიტიკა რის შედეგი იყო? არა საკმარისი პარტიული კომუნიკაციის თუ მათ შორის სახელმწიფო დონეზე კომუნიკაციების ხარვეზებს შეგვიძლია ვისაუბროთ. სახელმწიფო დონეზე ნამდვილად არ ვიტყოდი, რადგან ხელისუფლებას თავისი კომუნიკაცია აქვს და ის შედეგები მეტყველებს იმ წარმატებაზე, რომელიც მიღწეული არის თუნდაც დღეის მდგომარეობით. რა თქმა უნდა, ის ცვლილებები, რომელიც განხორციელდა, იყო ერთ-ერთი მიზეზი, როდესაც ნამდვილად იყო ასე თქვა გარკვეულწილად ჩავარდნა გარკვეული პერიოდით, მაგრამ შედეგი დღეს უკვე სახეზეა, თუ რას მივახცეთ, როგორია შეფასებები, როგორია მათი ინფორმირებულობის დონე. ჩვენ ხმამაღლა გვითქვამს და არც ახლა მოგვერიდება თქვა კრიტიკის არ გვეშინია. ჯანსაღი კრიტიკა ის შენიშნებს, სრულყოფილი არავინ არ არის და სრულფასოვნად არავინ არ ასრულებს ალბათ საქმეს, მაგრამ მნიშვნელოვანია ესეთი სტრატეგიული პარტნიორებისგან მიიღო ეს კრიტიკა, შეაფასო იქ რა კომპონენტშიც არ ეთანხმები და არც ეს არის აუცილებლად თავის დახრის კომპონენტი, რა კომპონენტში არ ეთანხმები დისკუსია გამართო და საბოლოო ჯამში მიაღწიოთ შედეგს, რომელთაც ყველა იქნება კმაყოფილი, რაც ყველაზე მთავარი იქნება შედეგიანი ამ სტრატეგიული პარტნიორობისთვის. ამიტომ დღეს არსებული რეალობას არას დღეს გვევართ. თუნდაც ის განცხადებები, რომელიც ჩვენ მოვისმინეთ ამ ბოლო პერიოდში, კიდევ ერთხელ ხაზს უსვავს, თუ რამდენად ღირსეულად გავიარეთ ჩვენ ეს ეტაპი და დღეს არათუ ეს კომუნიკაცია ძალიან მაღალ დონეზე, საკმაოდ ამბიციური გეგმებია მომავალი თანამშრომლობის გაგამოშორდა. რა თქმა უნდა. კარგი, მოდით ბოლოს მაინც გითხავთ კონკრეტული საარჩევნო პროცესთან დაკავშირებით. ქართულ ოცნებაში რა დონეზე არის, თქვათ, ახალ სიაზე მუშაობა? აი ესეთი პარტიული ტიპის სამუშაო უკვე დაწყებულია თუ არა? გულწრფელად გეტყვით, რადგან ადრეც მკითხეს ეს და ეს რეალობა, რომელსაც შევეცდები კარგად დავხსნა. ახლა ჩვენ საკმაოდ ძლიერი გამოწვევის წინაშე ვიდექით. ძლიერი იმ კუთხით, რომ ვიცოდით, რომ ხარდაჭერა ამის შეში გქონდა, რომ შეიძლება არ ქონოდა ოპოზიციური პარტიების მხრიდან და ჩვენთვის მთავარი იყო საკონსტიტუციო ცვლილებები მიგვეღო. ამიტომ ჩვენ თქვით, რომ მოდით, რა თქმა უნდა, ამაზე ვიფიქრეთ, მაგრამ მუშაობა იმ კუთხით რომ სია შედგეს, ან კონკრეტულად ჩამოყალიბდეს რომელი სამაჟორიტო ორგში ვინ იქნება, ამაზე ნამდვილად არ დაგვიწყია, ამაზე ახლა დავიწყებთ, დრო საკმარისი არის და ივლისში ჩვენ გეგმავთ მაჟორიტარების დასახელებას, სიის სიაში ვინ იქნება ეს ცოტა მოგვიანებით, ივლისში გეგმავთ მაჟორიტარების დასახელებას. Სიმართლეგითაც ცოტა კომიკური და სასაცილოც იყო, კონსტიტუციისმცვლელები ჯერ მიღებული არ იყო. ხმას იცოდნენ რომ არ აძლევდნენ, ესე აცხადებდნენ და უკვე ინაწილებდნენ სამაჟორიტარ ოლქებს 30 ოლქის მიხედვით, ხო? ახლა ჩვენ იგივე შეცდომა უბრალოდ არც იქნებოდა სწორი, ესე გამოსულიყავით და უკვე ვინმეს დასახელება დაგვიწყო, თავარი იყო ჯერ მიგვიღო საკონსტიტუციისმცვლელები, მიგვიღო ის მართლაც ისტორიული დღისადმი მიგვიხსენეთ, როდესაც ვიტყოდით, რომ ესე მოსმენი ჩვენ საკონსტიტუციოლებები მივიღეთ, ეს არის ახალი რეალობა, ახალი თანაფარდობა პროპორციულის და მაჟორიტარების და მხოლოდ ამის შემდეგ უკვე დავიწყებდით მუშაობას. ორი დღე დარჩა კიდევ, როდესაც ჩვენ შევძლებთ ბოლომდე მივიყვანოთ, შევძლებთ და მივიყვანთ კიდეც საარჩევნო კოდექსულები, რომელიც ეუთოოდირის რეკომენდაციების შესაბამისად ხორციელდება, საინტერესო განხილვები იქნება, ამის შემდეგ შევუდგებით უკვე მუშაობას. მოდით, ესენი ხარით, აი ამ გამოცდილებიდან გამომდინარე, რომელიც ამ საკონსტიტუციო ცვლილებას ვთქვათ, გამოვლინდა, ასე ვთქვათ. Შეგიძლიათ დღეს ისაუბროთ იმაზე, ვისთან შეიძლება თეორიულად თუ ვთქვათ, მოგიწიათ უმრავლესობის დაკომპლექტებისთვის კოალიციურ თანამშრომლობა ვინმესთან. Უკვე წარმოგიდგენიათ რაღაცა ჯგუფი პოლიტიკოსების, რომელსაც შეიძლება დღეს პარტიაც კი არ აქვს, ან რაღაცას შემდეგ ვისთანაც შეიძლება თანამშრომლობა, რომელსაც ვისთანაც შეიძლება თანამშრომლობას ქართული ოცნება. Პირველი, ოპოზიციამ იმდენად უბრალოდ გამოიყურება, რომ ძალიან ადრეა ჯერ იმის თქვა, ვინ მოხდება პარლამენტში, ამიტომ უბრალოდ არ იქნება სწორი, ხა დავიწყო ჩამოთვლა, სანამ რეალობა სურათი არ გვეწოდინება, ვის აქვს რეალური შანსები პარლამენტში იქნას წარმოდგენილი და მეორე ჩვენ გვაქვს ჩვენი შედაკლებები, ჩვენ ვატარებთ საკმაოდ აქტიურად გამოკითხვებს, ამიტომ იმდენად დარწმუნებული ვარ ჩვენ გამარჯვებაში და უმრავლესობის მოპოვებაში, რომ ჩვენ ამ საკითხს მაგრამ ვინ იქნებიან, მაშინ ასე ვთქვათ, კოალიცია ხა პირდაპირ პრორუსული ძალები ნამდვილად არ იქნებიან, გამორიცხული არის, ისევ როგორც გამორიცხული ნაციონალურ მოძრაობასთან ჩვენი კოალიცია. გასაგებია, კარგი. დიდი მადლობა მოგზაურობისთვის და წარმატებებს გისურვებთ. კარგად გრძნობთ.